ძვირფასო მეგობრებო, ეთერშია ტელეკომპანია PKTV გადაცემით ეკლესია სახელმწიფო საზოგადოება. მე გახლავართ ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი ბიძინა მესხი, ხოლო ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ ბატონი ვლადიმერ ჩხიკვაძე. არ გაგიკვირდეთ ძვირფასო მეგობრებო, რადგან ბატონი ვლადიმერი აქამდე იყო ჩემი პარტნიორი, ერთად მივყავდა გადაცემა დღევანდელი თემიდან გამომდინარე. გადავწყვიტეთ, რომ იგი ყოფილიყო რესპონდენტი. და ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა არის განათლება. ეს გახლავთ უფრო ზუსტად სასულიერო განათლება, ანუ მართლმადიდებლური ლიტერატურის გავრცელება სკოლებში და ბატონ ვლადიმერ სურს დღეს ჩვენ ვისაუბროთ ამ თემაზე, იმ პრობლემებზე, რაც არსებობს ამ კუთხით, ამ მიმართულებით, რა კეთდება, რა არ კეთდება, რა უნდა გაკეთდეს. და ხელის შემშლელი პირობებზე და პოზიტიურ ცურებზე, რაც არსებობს ამ სფეროში. მოგესალმებით ბატონო ვლადიმერ. მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. ჩვენი დღეს ძიმ მარხვის კვირა არის. ეს ის დღეებია, როდესაც უფლის ჭესმარიტი სიტყვამ შემოკრება მისირგვლივ ხალხი, იმ დროის იუდეველები და ეს ვერ აიტანეს ფარისეულებმა, სინოდრიონის წევრებმა და გადაწყვიტეს მისი შეპყრობა და ამ გზით მისი სიტყვის განეიტრალება. ეს როგორც ისტორიული ფაქტი, ისტორიული მოვლენა, მაგრამ მრევლისთვის, ჩვენი დღევანდელი მრევლისთვის ეს არის სინანულის დღეები, როცა ადამიანი უღრმავდება თავის ცოდვებს, ინანიებს თავის აქციელებს, იხსენებს, რაც მოუნანიებელი ქონდა და ამასთან დაკავშირებით მინდა აღნიშნო, რომ შეიძლება ისეთი რაღაც ქმედებები იყოს საყოველთაო მასშტაბის, რასაც ადამიანი ვერ აცნობიერებდეს, ან არ უღმავდებოდეს და არადა ეს ისეთი რაღაც მოქმედება იყოს ეს სინანულის შემცველი, რომ ამან შეიძლება ღვთის რისხვაც კი გამოიწვიოს. თუ ეს ყურადღების მიღმა დარჩება. სახარებაში ჩვენ ძალიან იშვიათად ხვდებით, რომ უფალი განრისხდა რაღაცის გამო და რაღაც ესეთ გამოვლენა თავისი რისხვა. მაგრამ ერთ-ერთი მაგალითი, როდესაც უფალი განრისხდა, ეს არის, როდესაც ბავშვები მოიყვანეს მშობლებმა უფალთან და მოწაფეებმა დაუშალეს ბავშვების მასთან მისვლა. და მარკოზის სახარებაში ვკითხულობთ, რომ უფალი განრისხდა და მოწაფეებს უთხრა მოუშვით, რამე თუ ამათი ასეთების არის ცათა სასუფეველი. ეს მახსენდება ხოლმე, როდესაც უყურებთ დღევანდელი ჩვენს ყოფას, რამდენად დაშორებული არიან ჩვენი ბავშვები, რამდენად გვაქვს ჩვენ სურვილი, რომ უფალთან იყვნენ ეკლესიებში, რაღაც საკვირაო სკოლებში გაიგონ ღვთის სიტყვა. ეს ადამ და ევადან და შემდგომ პერიოდში და ახლა ქრისტიანობის წინა პერიოდიდან, როდესაც შეხვდა ქრისტეს დროინდალაც, ესე იგი მშობლებს სულ უნდათ, რომ უფალთან ყოფილიყო თავისი შვილი. ჩვენც ახლა დღევანდელ ყოფაში ეს რეალობაში არის და ყველა მშობელს უნდა თვითონ პატრიარქსაც ეს სურს, ამის მაგალითებია შარშანდელი მონაცემით 28,000 ბავშვი ყავდა მონათლული პატრიარქს. ახლა 28,000 მშობელი სულ ცოტა 56,000-ია, იქ ნათლიები პატრიარქის გარდა კიდევ სხვა ნათლიებიც ყავთ, მათი ნათლისები, მეგობრები. ამით იმის ხამიდა, რომ ხალხში ეს მუხტი არსებობს. უნდათ რომ უფალთან იყოს თავისი ბავშვები, რაც არ უნდა თვითონ თავისი ცხოვრებიდან გამომდინარე ისე ვერ იყოს აღზრდილი, ყველას უნდა თავისი შვილი უკეთესი იყოს, ღმერთთან იყოს, ეკლესიის წიაღში იყოს, ზნეობრივად, სულიერად მართლმადიდებელი იყოს. სხვა რელიგიაშიც რა თქმა უნდა ეს ზნეობრივი ნიშნათვისებები ყველგან არის, მაგრამ ჩვენ ვისაუბროთ ჩვენს წმენაზე, ჩვენს ყოფაზე, ჩვენი ერის რელიგიაზე, ასე ვთქვათ. წმინდა წერილიც ამას მოგვიწოდებს, ძველი აღთქმიდან ცნობილია, რომ ადამიანი უნდა სვას წყალი თავისი ჭიდან. ჩვენი ჭა არის ეს მართლმადიდებლობა, რომელიც გვარწმუნებს და რომელიც უფალი ამბობს, ეს ესეთი წყალია, რომლის მიღებითაც არ მოგწყურდება, ეს დაგარწყულებს და სამარადისო სასმელი, ასე ვთქვათ, ჩვენი ცხოვრებისა. უფალი ქადაგებდა ცხოვრებას, ქადაგებდა ჭეშმარიტების სიტყვას და ეს იყო მიუღებელი იმ დროის წუთისოფლის, ასე ვთქვათ, ძლიერთა ქვეყნის არის. რატომ ახლა იქ
ზოგი ალბათ ზოგ კომფორტის დაკარგვა არ უნდა და რაღაც პრივილეგიების ასეთი ახსნაც არის და ეხლა ჩვენ ვხედავთ რომ რაც უფრო გვიან მოდის ადამიანი რწმენაში მით უფრო უჭირს მას თავის ძველი კაცის განზარცვა ასე ვთქვათ თავისი ნებების თავისი ჩვევების თავისი ცხოვრების წესის მიუხედავად იმისა რომ გონებით შეიძლება აცნობიერებდეს რომ ეს ქრისტიანობა მართლაც ცხოვრების მომსემელია სიცოცხლე აქ არ ვითარდება სული უკვდავია მაგრამ თავისი ცხოვრების წესიდან გამომდინარე როდესაც უკვე მიჩვეულია წლობით ამ რაღაც ავზნეობას ასე ვთქვათ მიუხედავად იმისა რომ მოდომებული არის ძალიან უჭირს ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ბავშვების თავიდანვე სარწმუნოებაში გაზრდას ბავშვების მიყვანას ჭეშმარიტ სიტყვასთან უფალთან მისთვის ცხოვრების მიზნის ასე ვთქვათ გაცნობიერებას ადამიანი იბადება ზოგჯერ ისე ხვდება რომ თავისი ცხოვრების მიზანს ვერ საცნობიერებს რისთვის დაიბადა რისთვის ცხოვრობს რისთვის ხვდება და სარგებლობს უკვე იმითი აი მომხმარებლის როლში გამოდის და რაც შეიძლება მეტი აიღოს ამ წუთისოფლიდან ასე ვთქვათ უკაცრავად შეგეკითხებით აუცილებლად იმიტომ რომ თქვენ ისე საინტერესო დაიწყეთ საუბარი და ეს იქნება ერთდროულად ორ შეკითხვას დაგისვამს ერთი რომ თქვენ ახსენეთ რომ ყველა მშობელს უნდა ბავშვი იყოს უფალთან ეს ძალიან კარგი მისასალმებელია მაგრამ ბევრმა არ იცის რა უნდა გააკეთოს ამისთვის და ბევრს უბრალოდ აქვს სურვილი მაგრამ არ აკეთებს იმას რაც საჭიროა და ნუ ჯერ და მეორე კითხვა იქნება შესაბამისი რომ იგივე ბავშვთა აღზრდასთან დაკავშირებით ხო რა არის საჭირო იმისთვის რომ ბავშვები თავიდანვე აღიზარდონ ასე ვთქვათ ეკლესიის წიაღში აღიზარდონ რელიგიურად რა სითხოვს რა არის საჭირო საზოგადოებისაგან რა არის საჭირო მშობლებისაგან და საერთოდ რა უნდა გაკეთდეს იმისთვის რომ ბავშვმა თავიდანვე გაისიგრძე განოს ეკლესიური ცხოვრება საქმე იმაშია რომ პრობლემა რომ გადაიჭრას ამისათვის როცა პრობლემა არსებობს და ეს რომ გადაიჭრას ამისათვის ამ პრობლემის ხედვა პირველ რიგში საჭირო ადამიანმა დაინახოს ეს პრობლემა გააცნობიეროს და როცა ეს პრობლემა უკვე მისი პირადი არ არის და ეს საერთო არის ჯერ ერთი პირადიც რომ იყოს ქრისტიანობა გვასწავლის რომ მოყვას უნდა მივეხმაროთ ერთმანეთის ჯვარებით ვირთოთ მაგრამ მithumides როცა საზოგადო არის ეს პრობლემა საყოველთაო არის იქ უკვე დარაზმა გვმართებს და ყველას ერთად გვმართებს ამ პრობლემას შევეჭიდოთ და დავძლიოთ მაგრამ აი ამ პრობლემის დანახვა შეიძლება ახლა არ ამგონია ახლა მე ვხედავს ხო არ ხედავს ასეც არ არის ხედავს ყველა მაგრამ შეიძლება ვერც ხედავს ზოგიერთი მე რამითი რისი თქვა მინდა ეს პრობლემა ახლა დანახულია ჩვენს ეკლესიაში პატრიარქი პირდაპირ ბრძანებს ერთნაირი პასუხისმგებლობა ქადაგებაში რამდენჯერ ვთქვას ერთნაირი პასუხისმგებლობა ეკისრება ბავშვის აღზრდაში როგორც ოჯახში ისე სკოლას ისე ეკლესიას და მრავალჯერ ვთქვამს რომ ეს ოქროს სამკუთხედი უნდა მუშაობდეს სინქრონულად ასე ვთქვათ ოჯახი სკოლა ეკლესია ეს რომ ასე არ იყოს და ნებისმიერ ოჯახს შეეძლოს თავისი შვილის გაზრდა ჯერ ერთი მთელი სწავლება ქრისტიანობის ამაზე არის აგებული ეკლესიის მნიშვნელობაზე და აღზრდის მნიშვნელობაზე კანონებიც ამას მოგვიწოდებენ მსოფლიო ეკლესიის კანონები პირდაპირ ლაპარაკობენ არის ასეთი კანონები რომ მღვდლის ხელიდან მღვდელმა არ უნდა გაუშვას ბავშვის აღზრდის საქმიანობა ხელიდან და კვირა დღეს სწავლას უნდა მოხმარდეს მაგრამ ახლა იონე ოქროპირი ამას ბრძანებს რომ მე რა უნდა გასწავლო თქვენ ერთი ქადაგებით კვირას ერთმანეთს დაეხმარეთ წიგნები იკითხეთ ანუ ეს სკოლების მნიშვნელობა როგორც სასულიერო სკოლების მნიშვნელობა ეს ეკლესიაში არის გაცნობიერებული შექმნილია თვითონ აი პრეროგატივა როგორ უნდა წარიმართოს ამისათვის დებულებები არსებობს ეკლესიაში 95 წლის დებულება სადაც პირდაპირ არის მოწოდებული რომ უნდა იყოს საკვირაო სკოლები არსებობდეს ბიბლიოთეკები სამრევლო საბჭოები თვითონ სამრევლო თემი ქრისტიანული თემი ერთმანეთის დახმარება იმიტომ ეს წუთისოფელი ისეთია რომ თუ ქრისტიანები ერთმანეთი არ გაიტანეს ასე ვთქვათ უფრო ადვილია ბავშვის გული წმინდა სუფთა დაფასავით არის რაც დაიწერება იმის ის შედეგი გამოვა შემდგომში და
ყველა ეს პედაგოგიკა, ქრისტიანული პედაგოგიკა, ფსიქოლოგია, ყველაფერი იმას ამბობს, ლაპარაკობს, რომ ბავშვი თვითონ მოწოდებულია, ქრისტიანისულია, რატომ ლაპარაკობს, ასეთების არის სასופველი უფალი გეუბნება. იმიტომ რომ უბრალოები არიან, არ იციან ღვარძლი, არ იციან გესლი, არა აქვთ ცოდვა, მალე ივიწყებენ რაღაც წყენას, დედამ რაც არ უნდა დასაჯოს, ის მაინც დედა ყველა ქვეყანაზე ყველას ურჩევნია. აი ეს არის ბავშვური გრძნობები. ამას გაფრთხილება სჭირდება. თუ ამას თავისუფლად ჩვენ ბევრ რამე პირიქით ბავშვიდან გვაქვს სასწავლე, უფალიც ამას გვეუბნება და სწავლებად თავისი უბრალოები, თავისი სიმარტივით, ასე ვთქვათ. და ეხლა როცა ეს გაცნობიერებულია, ამის ყველაფერი შესაძლებლობა არ ხდება. მე მაგალითად ზოგს გონია, რომ ყველაფერი კარგად არის ალბათ, იმიტომ რომ აი გამოდის სინოდის განჩენებები, მიდის ლაპარაკი, რომ საკვირაო სკოლა უნდა გაიხსნას, ახალგაზრდული ცენტრები უნდა გაიხსნას, არსებობს განათლების ცენტრი, გამოდის წიგნები, მაგრამ ეხლა აი ერთ იმას წაგიკითხავთ, აი უბრალოდ ესეთი ის არის უფლის სახელის ყველა ხმობელი ცხონდება, რომელთა მიმართ არის მეათე თავში. მაგრამ როგორ უხმონ მას, ანუ უფალს როგორ უხმონ, ვინც არ ირწმუნა. მაგრამ როგორ ირწმუნოს, ვისაც არ სმენია, ან როგორ ისმინოს უქადაგებლად და როგორ იქადაგონ, თუ კი არ წარიგზავნებიან. ანუ რწმენა სმენისგან, ხოლო სმენა ქრისტეს სიტყვისგან. აი ეს არის პირდაპირ აი როგორ სტრატეგიული გეგმა, როგორ უნდა მოხდეს ბავშვის ქრისტიანობაში განათლება. რომ აღმოცენდეს, ახლა პავლე მოციქული ბრძანებს, მე დავრგი აპოლოსმა მორწყა უფალმა აღმოაცენა. ეს ნიადაგი უნდა მომზადეს, სადაც უფლის სიტყვა დაითესება და იქიდან უნდა აღმოცენდეს ნაყოფი. ამისთვის გჭირდება სკოლები, გჭირდება, ამისთვის გჭირდება ოჯახური აღზრდა განათლება, ამისთვის გჭირდება ეკლესია. ეხლა ჩვენ მოვდივართ ათეიზმის პერიოდის შემდეგ. აი პატრიარქის ესეთი 2004 წელს მაგალითად განჩინებაში პატრიარქი ბრძანებს, რომ ათეიზმის შემდეგ მოვდივართ და ეკლესია რო თავისი მოვალეობა შეასრულოს, თავისი ფუნქცია ამისათვის საზოგადოების დახმარება გჭირდება, საზოგადოებრივი ორგანიზაციების დახმარება გჭირდება. გადის წლები, შემდეგ ლაპარაკობს პატრიარქი, ჩვენ საერთოდ შეიძლება ბევრი ძიება არ დაგჭირდეს, საკმარისი იქნება პატრიარქის გადაგებებს მოусმინოთ, სინოდის განჩინებებს გავყოთ, დებულებები წავიკითხოთ, რომ უკვე ვიცოდეთ რა უნდა გავაკეთოთ და რა უნდა გაკეთდეს. მაგრამ როდესაც რომელიღაცა რგოლი არ მუშაობს ამ დიდ ჯაჭვში, აი მაშინ ესე იგი შენობა არ შენდება და უნდა გავაკეთოთ, რომელ სართულზე რაღაცა აგური თუ ცემენტი არ დაიდო, იმდენ რამდენი საჭირო იყო და სახლი იმდენად არ შენდება. ეხლა აი ბიბლიოთეკებზე რო ლაპარაკობთ ერთი პერიოდი, თქვენ იცით, რომ ჩვენ წიგნებს გამოცემთ, გამოცვალა საზოგადოების ფერისცვალება, რომ ეს საზოგადოება რატომ შეიქმნა, როდესაც შევხედეთ, რომ ის რასაც ეკლესია ლაპარაკობდა და სახელმწიფო ანუ კონკორდატი ვერ სრულდებოდა იმ დოზით, როგორც უნდა შესრულებული იყო, მიუხედავად იმისა, რომ რამდენჯერმე იყო გამეორებული მონიტორინგი ხორციელდებოდა ამაზე, განათლების კუთხით გულისხმობ ამ კონკორდატს. ესე იგი საზოგადოება, აი ხალხი, რომელიც ეკლესიაში დადის, მაგრამ გვიჭირს ახლა მეთუმეტეს ათეიზმის პერიოდს თავიდანვე მერეც ახლა 25 წელი გავიდა რა. ადამიანმა როცა აცნობიერებს ჯერ ერთი როდესაც ნათლობა იწყება და ბავშვს ნათლავენ, გინდაც მოციფულ ასაკში, იმას თუ არ აეხსნა, რომ ის უკვე ბრძოლის ველზე გადის, უკვე ის არის ქრისტეს მხედარი, უკვე მასთან იწყებს ბრძოლას ეშმაკი. მანამდე იმას შეიძლება კომფორტულად ცხოვრდეს, არავინ არ ეხებოდეს. მაგრამ მას უკვე ჭირდება გულის გაწმენდა, ამ გულის გაწმენდაში ეშმაკი უშლის ხელს და უფალი ეხმარება. იმან თუ არ გააცნობიერებთ, რომ უკვე მეომარია, უკვე ბრძოლის ველზე გამოვიდა, ეს არის რომ უიარაღოთ ჩვენ ადამიანი ბრძოლის ველზე გაუშვა და სასიკვდილოდ გაწირო. ეხლა პატრიარქმა საკითხი როცა დადგა დემოგრაფიული კუთხით სირთულეები და პრობლემები იყო საქართველოში და ამ კუთხით დაიწყო ეს ბავშვების ნათლობა და მესამე ბავშვს წარმოიდგინეთ 28,000 მონათლულია. სულ ცოტა სამი ბავშვი უკვე ყავს მშობლებს რა. ეს სადღაც 100,000 სულ ცოტა, თორემ მეოთხე და მეხუთე ბავშვია ლაპარაკი. და 100,000 ბავშვიც რო ავიღოთ, 100,000 ბავშვი. ესე იგი, ესენი უნდა დაკმაყოფილიდნენ 2011 წელს პატრიარქი წერს, რომ იმდენ ძალიან დიდია მოთხოვნილება, სასულიერო სასწავლებელში ბავშვების შეყვანის მოთხოვნილება ძალიან დიდია. თვითონ ბავშვებიც აი პატარაბებში როდესაც ეს გარემოში როცა მოხდება ეს ხატებისკენ იწევს შვილი ბავშვი
იქ გალობა მოწონს ეს ყველაფერი. ესე იგი მოთხოვნილება არის, მაგრამ შესაძლებლობა არ არის და უნდა დავეხმაროთ ეპარქიებს ადგილებზე, რომ შეიქმნას ეს საკვირაო სკოლები, გიმნაზიები, ლიცეუმები, თანხების მობილიზება მოხდეს და ასე შემდეგ. მაგრამ ჩვენ მთელი რიგი ტაძრები ვიცით, სადაც საკვირაო სკოლები არ არის, გიმნაზიები არ არის. უკვე იმ დონემდე მივედით, აი როცა უყურებ რა ხდება, თუნდაც თბილისში არის სკოლები საპატრიარქოსთან არსებული ქვია, მაგრამ ყველა არის ფასიანი. და ახლა მე ყავს აი 2000-დან შეიძლება ცოტა ნაკლები იყოს, მაგრამ 8000-მდე წელიწადში ღირს იქ ბავშვის სწავლა. წარმოიდგინეთ ახლა წელიწადში 8000 და 10 წელი უნდა ისწავლოს ბავშვმა, რა ესე იგი რა თანხის პატრონი უნდა იყოს მისი მშობელი, თუნდაც 2000 იყოს, თუნდაც 1000 იყოს, როდესაც ესეთი პირობებია. ესე იგი თავისთავად გამოდის აი რომ დაფიქრდე რომ მართლმადიდებლურ განათლება უკვე შეუძლიათ მხოლოდ დიდარი ოჯახის შვილებს. თუ ოჯახი ღარიბი არა და ქრისტიანობა ქადაგებს და უფალი მოსულია ცოდვილთათვის, ხალხის გასანათლებლად არის მოსული და ყველასთვის არის ეს ღია გახსნილი, ბავშვები ჩემთან მოუშვით, უფალი გვეუბნება და ამ დროს ამის საშუალება არ არის. არის რაიონებში ახლა გავიკითხე, არის ფასო სასწავლებლები საპატრიარქოსი. მაგრამ რომეუნები აი ბავშვის შემოყვანა მინდა ადგილი არ არის. ესე იგი 7 წლის წინაც არ იყო ადგილი, 5 წლის წინა და წელსაც რო დავრეკე, წელსაც არ აქვს ადგილი. ეს უფასო სკოლებზეა ლაპარაკი. ამ ფონზე ჩვენ ახლა სახელმწიფოს მოთხოვო რომ რელიგიური სკოლა სწავლება რატო არ არის სკოლაში? კი, ეს მოთხოვე და სულ მოვითხოვოთ კონკრეტულად წერი ამის ამუშავება, მაგრამ მოდით რა ჯერ აი ეკლესიის წიაღში გავაკეთოთ ეს ყველაფერი. შეიძლება გითხრან აი საკვირაო სკოლის ადგილი არ აქვს, ან პედაგოგები არ აქვს. ეხლა ეს როდესაც დაისვა სხვათა შორის პატრიარქი არასდროს ისეთ რამეს არ გადაგებს, რაც მრევლს არ შეუძლია, ან ეკლესია მზად არ არის, ან ხალხი მზად არ არის. 2010 წლამდე პატრიარქს არ უთქვამს, რომ აი 2010 წელს თქვა შობის საშობაო ქადაგებაში, რომ უკვე დრო დადგა სულიერ სიღრმეებზე ვიფიქროთ და სწავლა განათლებას მეტი დრო დაუთმოთ. ეკლესიები გავსებულია, ხალხი დადის, ტარდება ჯვრისწერები, წესის აგებები ტარდება, სახლები იკურთხება, მაგრამ ეხლა უკვე უნდა მივხვდეთ ამ სულიერ მხარეს. აი ჩვენ მაშინ გამოცემებიც გავაკეთეთ ამ მხრივ. ეს საზოგადოება შეიქმნა განა იმიტომ რომ სხვას ვასწავლოთ, რომ ეს ხალხი ვისაც უჭირს აი ქრისტიანული ცხოვრება, ეს ხალხი გაერთიანებული იყო და ერთმანეთისთვის დახმარება გაგვეწია. ეს დახმარება რას გულისხმობდა? ჯერ მრევლი თავისთავად, მაგრამ თანაც აი სკოლებში, ანუ მცირე ნათქვამია ხო ოჯახი არის მცირე ეკლესია, მაგრამ ოჯახი რომ მცირე ეკლესია იყოს, ამისათვის ეკლესია უნდა იყოს დიდი ოჯახი. სანამ ეს დიდი ოჯახში ეკლესია არ იქნება, ოჯახი მცირე ეკლესია ვერ ჩამოყალიბდება. აი ამ კუთხით გქონდა ჩვენ რაღაც რამდენიმე დეკლარირებული საკითხი, რაღაც ჩემი მეგობარი არჩილჟღენტი არის ქუთაისის მკვიდრი, რომელსაც დავჯექით გავაცნობიერეთ ქრისტესმიერი ძმა, ასე ვთქვათ, გავაცნობიერეთ რომ ძნელია ახლა იმასაც აი ოჯახი მიიყვანოს აი მთლიანი ყველა ოჯახის წევრი ქრისტიანი იყოს, ყველაფერი დაიცვა, არ იწუწუნონ, ბავშვები იზრდებიან, ერთმანეთს უყურებენ, ხო? ახლა იმას ტელეფონი აქვს, აი ეს კომპიუტერს უყურებს. ჩვენ ვერ მოვწყოთ ბავშვს და აკვარიუმში ვერ გამოვზდით, ასე ვთქვათ. ბავშვს უწევს ეზოში გასვლა, უწევს სკოლაში ურთიერთობა. თუ მაგალითად ის ვერ მოახერხე რომ ყველა ეს ქრისტიანობა ისწავლოს, ახლა აი გზაში რომ ხედა ბავშვები სწავლობენ მათხოვრობას. აი იზრდებიან ახალგაზრდა ბავშვები, ეს ახლა გინდა ციგანი დაარქვი თუ ქართული დაარქვი, დადიან მეტროებში, ავტობუსებში მათხოვრობენ. ახლა შეიძლება ყველა უცებ ეკლესიაში ვერ მიიყვანო, მაგრამ უნდა მოგინდა ხო ისეთი ბავშვი გაზარდო, რომელზეც ქუჩა კი ვერ იმოქმედებს, აი რაღაცა ასე ვთქვათ ნეგატიური მხრიდან. არამედ თვითონ შეძლოს მათზე ზეგავლენა ქრისტიანობის მხრიდან. ეხლა ქუჩას პრივილეგია ქონდა, როცა სიმართლე ასე ვთქვათ ხალხმა არ იცოდა და ეხლა კომკავშირში და პარტიაში სიცრუეს ხედავდნენ, ისეთი ათეიზმის პერიოდში რაღაცა დამკვიდრებული ის იყო და გარეთ უფრო სიწრფელე იყო ადამიანთა ურთიერთობა, მაგრამ ეხლა აღარ არის საჭირო, ჩვენ უკვე ჭეშმარიტება შევიცანით, ქრისტიანობა შევიცანით. ეხლა ნებისმიერი ადამიანს, ნებისმიერ ოჯახს შეუძლია თავისი შვილი გაზარდოს ეკლესიის წიაღში და ეს აი ასე ვთქვათ თვითონაც ეს საზოგადოებაც აი დამარილდეს ამ მხრივ. ეხლა აი ჩვენ როცა ვლაპარაკობთ
ამ პრობლემაზე ეს არის მართლა ძალიან დიდი პრობლემა და მინდა რომ ყველა აი მრევლმაც გააცნობიეროს, მღვდლებმაც გააცნობიეროს, კი არიან ქადაგებლები ჩვენთან ბევრი არიან, წამოსვლის წინ უსმენდი საჯარო გამოსვლები ინსტიტუტებში და ასე შემდეგ, მაგრამ ბავშვია მთავარი. ჩვენ როცა ვლაპარაკობთ მომავალ თაობებზე, როცა ვლაპარაკობთ ქვეყნის მომავალზე, არ შეიძლება ეს ისეთი პერიოდია, ჩვენ ახლა გამოვიარეთ ათეის პერიოდი, ვიცოდით რა რიგ შორს ვიყავით ღმერთისგან, ხო? ეს დრო ჩვენ არ ვიცით, როდის კიდევ მოbrunდება. შეიძლება რაღაც გავიდეს ისეთი პერიოდი, რომ არც წიგნი აღმოჩნდეს, არც ღმერთზეც ლაპარაკი იყოს აკრძალული, ეკლესია კატაკომბებში გადავიდეს და გამოუყენებლობა აი ამ დროის, რომელიც ახლა მოგვეცა და უკვე 25 წელია, ჩვენ არავინ არ გვგუნავს, რომ ამ ხრივ ესე იგი ეს ქრისტიანული განათლება უფრო გავავრცელოთ, ასე ვთქვა და უფრო გავმყარდეთ, აი დრო არის ხო, ყველაფრის ქვების შეგროვების ქვების, ეხლა ის დროა, რომ აი ამ დროის მენანება, რომ ეს დრო მე დასანანებლად გაგვიხდება, რომ ეს ასეთი დრო დავკარგეთ და არ გამოვიყენეთ ბავშვების ქრისტიანობაში განსასწავლად. ეს ერთი მხარე ახლა რაც თქვენ შეკითხვაზე, ესე იგი ჯერ პრობლემის დანახვა მინდა აი ამ კუთხით. ეხლა როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ რა შეუძლია სკოლას, რა შეუძლია ეკლესიას, რა შეუძლია ოჯახს, ანუ ოჯახმა ჯერ ის ოჯახიც არის ვერ არის ხო, 25 წელია რაც სულ ეს თავისუფლება შემოვიდა ეკლესიური ანუ ქრისტიანობა სულმა ამოისუნთქა და შეგვიძლია ეს ქრისტიანობა შევისწავლოთ, მაგრამ ეხლა დღევანდელი ახალგაზრდები, რომლებიც ოჯახს ქმნიან, ну დაუშვათ რაღაც 25-30 წლის ხომ უნდა იყვნენ, ისინი ჯერ კიდევ თვითონაც ვერ არიან ისე მოწვევებული, რომ ბავშვები გაზარდონ ქრისტიანობაში. მე-11-მე-12 კლასის ბავშვებმა უკვე რომლებიც ხვალზე ოჯახი უნდა შექმნან, აი მათთან თუ არ მოხდა ეს ქორწინებაზე ლაპარაკი, თუ არ მოხდა ქრისტიანულ ტრადიციებზე ლაპარაკი, იმათ როგორ უნდა შექმნან შემდეგ ესეთი ოჯახი, რომელიც ქვეყანას გამოადგება, ეკლესიას გამოადგება, სულისაცხოვრებლად თვითონ მას გამოადგება, ხო? ამიტომ გასწრებთ შეგეკითხებით აუცილებლად უნდა კითხოთ თქვენ ახსენეთ სკოლა და რამდენადაც მე მახსოვს საჯარო სკოლებში იყო ერთი პერიოდი ეს სადღაც 99 წლიდან 2003-მდე თუ 2004-მდე, როდესაც გაკვეთილები იწყებოდა ტრადიციული ქრისტიანული ლოცვით, ეს ლოცვა სწავლის დაწყების წინ და თავდებოდა ასევე ლოცვით სწავლის დასრულების შემდგომ. მერე ეს აიგზალა უკვე წინა ხელისუფლების დროს და ხო არ იცით რა მდგომარეობა დღეს ამ კუთხით და აი ეს ლოცვა სწავლის დაწყების წინ და სწავლის დაწყების შემდგომ ხო არ იყო ერთგვარი თუნდაც მინიმალური საფუძველი ბავშვის ქრისტიანული აღზრდისაკენ გადადგმული. ლოცვა, რა თქმა უნდა, უდიდესი მნიშვნელობა აქვს, მით უმეტეს ბავშვის ბაგეები წარმოთქმულს, ამაზე ორი აზრი არ შეიძლება არსებობდეს, მაგრამ აი რაც თქვენ ახსენეთ, ეხლა უფრო ღრმა რაღაცა ფესვები შეიძლება ამას კონდეს გადგმული და ჩვენ ვერ ვაცნობიერებდით. აი თქვენ ბრძანეთ 99 წელი, 2000 წელში მე მახსოვს ესეთი ივერიელი ორგანიზაცია არსებობდა, მრავალმა ჩემ ხელშიც მოხდა ეს მისი დოკუმენტი, ეს იყო სკოლები, მთელი ჩამონათვალი იყო ამ სკოლების, რომლებიც პატრიარქთან მიყავდათ ბავშვები ლოცვა-კურთხევის ასაღებად სწავლისთვის. და შემდეგ მიდიოდა ამ სკოლებთან მუშაობა. ეს ორგანიზაცია არსებობდა ივერიელი, თუ არ ვცდები, ესეთი სახელწოდება იყო, გაერთიანებული იყვნენ ენთუზიაზმზე, რა მრევლისევრები იყვნენ გაერთიანებული, ისეთი ხალხი იყო გაერთიანებული, რომლებმაც როცა შეიმეცნეს ეს ჭეშმარიტება, უკვე ამ ჭეშმარიტებას ვერ იტევს, აი ცხოველი რწმენა რას ნიშნავს, ადამიანი უნდა რომ ირგვლივ განავრცოს. აი ვოლონტერებს რო ეძახიან, ახალგაზრდები მოდი არ რწმენა მიიღეს, იმათ უნდა სხვასაც გადასცენ. ეს ორგანიზაცია ასე არსებობდა ეს ორგანიზაცია, მაგრამ ეს იყო კონკორდატის დადებამდე. ესე იგი იმის იმედით რომ საპატრიარქოს მხრიდან ასე ვფიქრობდა ხალხის მოლოდინიც ესეთი იყო, თუ კონკორდატი დაიდებოდა და ეს უკვე კანონით ის როგორ იყო, ის იყო ნებაყოფლობითი სკოლები, ანუ მასწავლებელზე იყო დამოკიდებული მშობლებზე, სკოლის დირექტორზე, რომ მოეყვანა ბავშვები, დასწრებოდნენ, ლოცვასაც ესწრებოდნენ
შეიძლება წირვა დასწრებოდა პატრიარქთან მიდიოდა ნაკურთხებდა უკვე მიდიოდა იქ რაღაცა სამწუხაროზე ლაპარაკი ქრისტიანობის საფუძვლებს ასწავლიდნენ კონკორდატის შემდეგ ეს საკითხი პირიქით გახდა აი სკოლებში ეს აიგზავნა უკვე დაბრალდა რაღაცა ინტეგრაცია ევროპულ რაღაც ორგანიზაციებში საჭიროდა იქ რაღაცა ისინი ამას მოითხოვენ თუ როგორ არის ну ეს სხვა თემა არის ეს ალბათ კომისია უნდა ჩატარდეს მაგრამ რატომ არის აი პატრიარქი მიუხედავად იმისა აი შემდეგი წლებში მუდამ აი 2005 2006 2011 2010 სულ აი კომისიები იქნებოდა რომელსაც მონიტორინგი უნდა გაეწევა კონსტიტუციურ შეთანხმებაზე და გაიგო მიზეზები როგორ მუშაობს რა არის მაგრამ ну მთავრობები იცვლებოდა ეხლა აი 2011 წლის დეკემბერია საეკლესიო სასწავლებელში განათლების მიღების სურვილთა რიცხვი აღემატება ეპარქიების შესაძლებლობებს. მიუხედავად ამისა, ეკლესია მუდმივად უნდა ზრუნავდეს სასწავლო პროცესის განვითარებისათვის, რისთვისაც აუცილებელია საპატრიარქოს და ეპარქიებს შორის ურთიერთთანამშრომლობის გააქტიურება. მე ლაპარაკობს რომ რამდენად დიდი მნიშვნელობა სკოლებში თაობების სწორად აღზრდის მნიშვნელობას, ეკლესიისა ოჯახის ჩართვის აუცილებლობას და ასე შემდეგ. მაგრამ აი ნახეთ ახლა ერთი საინტერესო აი 2014 წლის 3 მაისის სინოდის განჩინებაში წერია რომ წმინდანს უნდა განაჩინა უცხოეთში მცხოვრები ქართველებისათვის ყველა სამრევლოში ჩამოყალიბდეს სულიერებისა და კულტურის ცენტრები და საკვირაო სკოლები. ასევე საქართველოში მომქმედ ტაძრებთან გაიხსნას საკვირაო სკოლები. ეს არის 2014 წელი. გადის 14 წელი გავიდა ეს ივნისი არის, მე 15 წელი გავიდა მთელი 16 წელი გავიდა საკვირაო სკოლები არ არის, ну სადაც იყო არის, მაგრამ ახალი არაფერი არ შექმნილა. ჩვენმა საზოგადოების სახელი ჩვენ მივმართეთ კიდევაც სინოდს 2015 წლის დეკემბერში, სადაც ვთხოვდით რომ აი უმორჩილესად ვთხოვთ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა სინოდს იმსჯელოს საზოგადო ხასიათის შემდეგ პრობლემაზე. ქალაქ ქუთაისში არც ერთ ტაძართან არ ფუნქციონირებს ბავშვებისათვის საკვირაო სკოლა. ახალ მოგზაურთათვის არ ტარდება კატეხიზაციის გაკვეთილები. არ არსებობს სასულიერო საგანმანათლებლო ლიტერატურის ბიბლიოთეკები, მისიონერული ცენტრები. ასეთ პირობებში ათეიზმის პერიოდში აღზრდილ მშობლებს გვიჭირს შვილების მართლმადიდებლურად აღზრდა, რადგან როგორც ჩვენი პატრიარქი ბრძანებს, შეუძლებელია ბავშვების ეროვნულ მართლმადიდებლური ცნობიერებით აღზრდა თუ არ შეიკრა ერთმიზნობრივი და ერთაზრობრივი სამკუთხედი, ოჯახი, სკოლა, ეკლესია. ქალაქ ქუთაისში დავაფუძნეთ საზოგადოების ამას სინოდს წერთ 2015 წლის დეკემბერში სინოდის წინ. 2010 წელს ქუთაისში დავაფუძნეთ საზოგადოებრივი რელიგიური ორგანიზაცია ფერისცვალება, რომლის მიზანიცაა საზოგადოების წევრები დავეხმაროთ ერთმანეთს ქრისტიანულ ცხოვრებაში. წმინდა პავლე მოციქულის მოწოდებისამებრ, ნუ გეშინისცემდით ურთიერთას და აღაშენებდით ურთიერთსა. მაგრამ შეუძლებელია სასურველი შედეგების მიღწევა, თუ კი ორგანიზაცია ვერ ითანამშრომლებს საპატრიარქოს სამისიონერო და საგანმანათლებლო უწყებებთან. ასევე ჩვენი ღრმა რწმენით ქართული კულტურა წარმოუდგენელია მართლმადიდებლური სარწმუნოების გარეშე. რაც ასრერიგად სჭირდება ჩვენს მომავალ თაობებს. ამიტომ ჩვენი ორგანიზაციის ინიციატივით, რომელსაც 23 ეროვნული ცნობიერების გამტარებელი ქართული საზოგადოებრივი ორგანიზაცია შემოუერთდა, მთელი საქართველოს მასშტაბით ვაგროვებთ ხელმოწერებს, რომ სკოლებში ისწავლებოდეს საგანი ქართული კულტურა. ვითხოვთ თქვენს წმინდა ლოცვებს და უმორჩილესად ვთხოვთ გაატაროთ შესაბამისი ღონისძიებები ზემოაღნიშნულ საკითხებთან დაკავშირებით. ფერისცვალების წევრების სახელით წერთან. მაგრამ ახლა ნახეთ რა ხდება ეს 2015 წელი არის. ხლა ჩვენ გამოხმაურება არ ქონია, მაგრამ 2016 წლის სინოდის ხდომამ 2016 სინოდის ხდომამ იმსჯელა საქართველოს მართლმადიდებლურ ეპარქიებში დღეისათვის არსებულ ვითარებაზე. მღვდელმთავრების მიერ გამოითქვა მოსაზრებები საგანმანათლებლო საქმიანობისა და ეკონომიკური მდგომარეობის შემდგომი გაუმჯობესების გზებზე. სინოდმა იმსჯელა მომქმედ ტაძრებთან არსებული საკვირაო სკოლების შესახებ და განაჩინა. დაევალოს რუსთავის მიტროპოლიტ იოანეს, რომ სასწავლო ცენტრმა შეიმუშაოს პროგრამები საკვირაო სკოლებისათვის შემდეგ საგნებში საღვთო ჟული, საქართველოს ისტორია, ქართული ლიტერატურა, ჩვენი კულტურა. ჩვენ ქართული კულტურას ვწერდით, აქ ჩვენი კულტურა, ყოფაცხოვრების წესები და ტრადიციების ეთნოგრაფია. ამით რის თქმა მინდა, ესე იგი უკვალოდ არ ჩაულია, როგორც ვფიქრობ, ჩვენ 2015 წელს დავაყენეთ საკვირაო სკოლების საკითხი, საგნის საკითხი. და აგერ 2016-ში იმსჯელეს, მაგრამ ახლა აპრილი გავიდა უკვე, გადის უკვე 4 თვე გავიდა, ქუთაისში ძროა არაფერი არ მომხდარა. არც სხვაგან რო შევხედე ახლა, ანუ რა ხდება მე ძალიან მეგონა. ესე იგი პატრიარქი ქადაგებს, სინოდს გამოაქვს, ესეთი საზოგადოებები როგორც ჩვენა ვართ, მუშაობენ ამ კუთხით, ამაგალითად შაბათი ვაქციოთ კითხვის დღე.
ჩვენ ყოველ რაც შეგვიძლია ჩვენი ჟურნალი ჩვენ არა გვაქვს აი ტელევიზიები ჩვენ არა გვაქვს და მაგხრივ მაგრამ აი Facebook-ზე მაგალითად უშვებთ აი სოციალურ ქსელებში უშვებთ ექსკლუზიურ ახალ თარგმანებს ახალ რაღაც წიგნებს და ბიბლიოთეკის ხელმძღვანელი არის ბოდიშვით მის სახელი და გვარი დამაქვს და აი ისიც ყოველ შაბათს იგდებს წიგნებს და ამით ვეწევით ასე ვთქვათ მაგრამ დანარჩენები ახლა თვითონ არ ვიცი ადგილებზე ამ ხრივ როცა სინოდი ლაპარაკობს ხადაგებებში ამის არის და ადგილებზე არ ხდება ამის შესრულება უკვე თავისთავად იბადება კითხვა რატომ და ვინ გაცემს ამაზე პასუხს რატომ არ ხერხდება ეს რა ვიდრე პასუხს გავცემდეთ კითხვას მანამდე რეკლამა ეთერში მონდებით ეთერში ზურფასო მეგობრებო და შეგახსენებთ რომ ეთერშია ტელეკომპანია PKTV გადაცემით ეკლესია სახელმწიფო საზოგადოება მე გახლავართ ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი ბიძინა მესხი ხოლო ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი ბატონი ვლადიმერ ჩხიკვაძე დღეს მისთვის უჩვეულო ამპლუაში რადგან თქვენ ყველამ კარგად იცით თქვენ სისტემატურად გვიყურებთ რომ ბატონი ვლადიმერი აქამდე იყო ჩვენი აქამდე იყო ჩვენი გადაცემის თანაწამყვანი და ჩვენ ერთად უძღვებოდით ამ გადაცემას. ხოლო დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა არის განათლება, კერძოდ არსებული სიტუაცია განათლების კუთხით სამრევლო სკოლებში, დღევანდელ საჯარო სკოლებში, ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებებში და ბატონი ვლადიმერი გვიზიარებს მის მოსაზრებებს იმ გამოცდილებას, რაც მას გადახდა მთელი ამ პერიოდის განმავლობაში და ჩვენი თემა იყო კერძოდ საუბრობთ იმაზე თუ რა ხდება საპატრიარქოში კერძოდ პატრიარქი როგორ გამოსცემს განკარგულებებს და იქ სადღაც ჩერდება ისე რომ არ შესრულდეს თუნდაც წმინდა სინოდის განჩინებები და რა არის საჭირო იმისთვის რომ ეს შესრულდეს და ხელისშემშლელი პირობები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ბატონ ვლადიმერ, თქოს გავაგრძელოთ საუბარი, თქვენ საინტერესოდ საუბრობდით უშუალოდ განჩინებებზე საქართველოს ეკლესიის წმინდა სინოდის და კერძოდ 2016 წლის განჩინებაზე, რომელიც უძღვებოდა თქვენი საზოგადოების მიმართვას. შემდგომ გაკეთდა უпростоრად ეს განჩინება თქვენი საზოგადოების მიმართ. დიახ, 1 წლის შემდეგ გაკეთდა, მაგრამ ესეთი ადრეც იყო 2014-შიც იყო. და შემდეგ პატრიარქი წერს რომ ესე 2011-ში რომ იღეს 2014-ში უკვე პატრიარქი წერს რომ ესე დაევალოს საკვირაო ესე გაიხსნა საკვირაო სკოლებზე რო იყო ლაპარაკი მე უკვე 2 წლის შემდეგ წერს რომ უკვე წიგნებზე მიდის იქ ლაპარაკი თითქოს გამოდის რომ თითქოს ვიღაცა მიაწოდა ესეთი ცნობა რომ საკვირაო სკოლები უკვე შეიქმნა და ეხლა უკვე წიგნებზე არის ლაპარაკი იქ პროგრამებზე არის ლაპარაკი და მხოლოდ 4 წლის შემდეგ აღმოჩნდა რომ კვლავ არის შესაქმნელი ეს საკვირაო სკოლები. ეხლა რაც შეეხება საჯარო სკოლები რო ავიღოთ, აი ნებაყოფლობით არის ლაპარაკი. ჩვენ ქუთაისში შევქმნით ესეთი ჩვენს ორგანიზაციაში გვქვე ორგანიზაცია ესეთი ეკლესია და სკოლა. მშვენიერი გოგონები იყვნენ ჩვენთან სალომე ჭანტურიძე იყო ამ განყოფილების უფროსი ამ ორგანიზაციას ასე ვთქვათ ესენი იყვნენ საღვთისმეტყველო კურსდამთავრებულები რომელსაც დაამთავრეს საღვთისმეტყველო კურსები ქუთაისში და სამუშაო არ ჰქონდა და ჩვენ ინტერესები გაერთიანებული იყო ჩვენი ორგანიზაციის წევრები იყვნენ ეხლა სხვადასხვა დახურულია საღვთისმეტყველო კურსები. ნუ შემდეგ გათხოვდნენ ეს გოგონები იყვნენ ოჯახებს მოეკიდნენ კარგი ქრისტიანი ოჯახები შექმნეს, მაგრამ რისი თქვა მინდა ჩვენ შემოვიარეთ სკოლები ქუთაისში და 3 სკოლა აღმოჩნდა რომლის დირექტორმაც ესე დაგვთონება რომ ეს ქრისტიანული საფუძვლები ამ ბავშვებს ესწავლებინათ სკოლაში. უნდა გენახათ რა გახარებული იყვნენ ბავშვები და მშობლები 350 მოსწავლე ყავდა. ტოლვილების სკოლაც იყო, ისეთი საჯარო სკოლაც იყო. ესე იგი ბოლოს გამოსაშვები მასწავლებლებს რო იმშლებენ ყველა ბავშვები ყვავილებით მოვიდნენ ამათან.
კიდევ უნდათ რომ გაიზარდათ გაგრძელებულიყო, მაგრამ ჩვენ არ ქონდა ამის საშუალება, ეს საღვთისმეტყველო კურსებიც აღარ იყო, ესენი გათხოვდნენ და დაიშალა, მაგრამ მე ამის ხმა მინდა რომ ნებაყოფლობიძე როცა მიდის ლაპარაკი ძალიან დიდი მოთხოვნილება, ჯერ ვახსენეთ რომ რამდენი ადამიანი ნათლავს თავის ბავშვს პატრიარქის მოწოდებით. მე ისედაც ხო ჩანს რომ ეს ყველას ჭირდება. ანუ ნებაყოფლობა არსებობს, მაგრამ რაშია საქმე ეს სახელმწიფოს მხრიდან რა ბერკეტები არსებობს, რატომ არ აკეთებენ ყველაფერ ამას? ეს კიდე ცალკე საკითხია, მაგრამ ეხლა აი რო შევხედოთ, მაგალითად აქვე წერია რომ ამ კონკორდატის თანახმად უნდა იყოს საეკლესიო როგორც წესი დიდი საეკლესიო დღესასწაული კვირა დასვენების დღეებად ცხადდება. ეს არის პირველი მუხლის მეხუთე პუნქტი, პირველი მუხლში წერია და აგერ მომსწრენი ვართ ხარების დღესასწაული იყო სულ 2-3 დღის წინ და არ გამოცხადდა დასვენების დღედ. ესე იგი ისევ იმ პრობლემად საჯარო სკოლის ბავშვები, მე ჩემი ბავშვი საჯარო სკოლაში სწავლობს, მე ვერ მივიყვანე ხარების დღეს ეკლესიაში, მაგრამ თუ არის საპატრიარქოსთან არსებული სკოლები, უკვე არის დასვენების დღეები. უკვე როცა ლაპარაკობენ რომ აი ესო დაჩაგრული არიანო რაღაც ფენები დაჩაგრულია თვითონ მართლმადიდებლები არ გამოდივართ რომ ესე იგი შვილი არ შეგიძლია შენ მიიყვანო იმის გამო რომ სკოლაში დასვენების დღე არ არის ან თუნდაც დიდები ავიღოთ ვინც მუშაობენ ხო საჯარო დაწესებულებებში და ვისგან ხდება აი ესეთი კანონების მიღება ვინ აცხადებს როცა საკონსტიტუციო შეთანხმება არის და ვიღაცა რა ვიცი რითი გადაწყვიტა რა ძალით რა უფლებით რომ ეს გაიუქმებინა ეს საეკლესიო დღესასწაული დასვენების დღედ გასაკვირია მაგრამ კიდევ ერთი პრობლემა არის ისეთ მომენტი აი თვითონ მთავრობაში ახლა 25 წლის განმავლობაში როდესაც ვერ ამოიზრდება ასე თქვა ეკლესიის წიაღში სახელმწიფოებად მოაზროვნე ადამიანები რომლებიც მოვლენ ქვეყნის მთავრობაში იმისათვის რომ მართონ ქრისტიანული ჯულის თანახმა და ქრისტეს წმენით ქვეყანა და თავის ერთს გამოადგენენ, თავის ქვეყანას გამოადგენენ. აქ უკვე პრობლემა მართლა არის, ეს არა მარტო ბავშვები პრობლემა არის, მთელი ქვეყნის პრობლემა არის. ეს სწავლა განათლებას, ამიტომ ლაპარაკობ, თუ ბავშვი თავიდან იქნა ეს ჩვევა, ეს ქრისტიანობა, ღვთისმშეში პასუხისმგებლობის გრძნობა, თუ ადამიანი უპასუხისმგებლობით იზრდება, ის როდესაც უკვე მიაღწევს რაღაც დონეს და უკვე უფროსის სკამზე დაждდება, ასე თქვა და კონტროლს ვეღარძნობ თავისთავზე რას უნდა მოველოდეთ იმისგან. ეხლა წარმოიდგინეთ 150 დეპუტატისგან, ხალხის რჩეულებისგან ერთიც არ აღმოჩნდა ისეთი რომ პატრიარქი არ ითხოვდა რომ ეს კანონი არ მივიღოთ, ანუ ითხოვდა რას, რომ მივცეთ ხალხს საშუალება ვიფიქროთ ეს ანტიდისკრიმინაციული კანონი მაქვს ხელოვნებაში. და ამის მოსურნე ერთი ადამიანიც არ გამოდგა, ყველა ხალხის რჩეული. ესე იგი ისე და ისევ საზოგადოებაში მოვდივართ, ისევ საზოგადოება ეხლა გინდა არ გინდა ჩვენ ვარ ხიდი ეკლესია და სახელმწიფო შორის. ეკლესია დამოუკიდებლად იმართება სახელმწიფოსგან, სახელმწიფოს დამოუკიდებლად იმართება ეკლესიისგან. მაგრამ ხალხი რომელიც მოქალაქეც არის ამ ქვეყნის და ეკლესიის წევრიც არის, ჩვენ ხიდი ვართ, ასე ვთქვათ, მათ შორის მმართველობის ხრივი გულისხმობა და ჩვენ როდესაც ეს შევადგინეთ და ეს გავთვალეთ, ასე ვთქვათ, ასეთი რამ გვიწევია, ეს არის საზოგადოება ნუგეშინისცემდით ურთიერთობას, აღაშენდით ურთიერთსა და მორწმუნე მოქალაქეთა საზოგადოება, როგორც ქრისტეს შედგომილთა გაერთიანება და მისი სხეულის გარკვეული ნაწილი ითავისებს მართლმადიდებელი ეკლესიის მიზნებს, ღვთისმოწმე ცხოვრების აუცილებლობას და მოქმედებს, ვიდრე ყველანი მივახცევდეთ რწმენის ერთობას და ღმერთის ძის შემეცნების სრულყოფილ კაცად და ქრისტეს ასაკის სისრულის ზომად. ზოგადად მისი წევრები ეხმარებიან ერთმანეთს ქრისტეს მაცხოვართან წარსადგომ ზადებაში, რაც პრაქტიკულად ქრისტიანულ აზროვნებაში გამყარებასა და ღვთისათნო ღმერთთან თანაშემოქმედებით ცხოვრებას გულისხმობს. ქრისტიანია, ვინც ქრისტიანულად აზროვნებს და ქრისტიანულად მოქმედებს. შეგვახსენებს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი. და ერთი ფრაზა არის ესეთი საზოგადოების საქმიანობის დებულება არის განისაზღვრება მართლმადიდებლურ წამსთან შესაბამისობაში და ქვეყნის სამოქალაქო კანონების შარჩოებში. იმ შემთხვევაში, თუ კი რომელიმე ზოგად მნიშვნელოვან საკითხთან მიმართებით, მათ შორის არსებით წინააღმდეგობას ექნება ადგილი, რაც გულისხმობს კანონმდებლობითი გზით რელიგიური სინდისის გარემოებების შექმნას, მაშინ უპირატესობა უპირობოდ ენიჭება მართლმადიდებლურ წამს და საზოგადოების წევრები საკანონმდებლო ორგანოებში აყენებენ მსგავს კანონთა რევიზიის საკითხს, ქვეყნის მოქალაქეთა მართლმადიდებელი ნაწილის ინტერესების გათვალისწინებით.
ეს არის დებულება, ეს შეიქმნა უკვე დარეგისტრირებული ეს ყველაფერი და მოქმედებს. სხვათა შორის ჩვენ როდესაც მივედი და გვინდოდა უწყებებთან თანამშრომლობა, საბაჟო უწყებებთან, მე უკვე იაკობმა გაგუშვეს ჩათვალა რომ ეს იყო საგანმანათლებლო საქმიანობა და მე უკვე ივანე გამრეკელთან გაგუშვა ასე ვთქვათ, მე უკვე ივანე გამრეკელმა როდესაც წაიკითხა გაეცნო, ჩათვალა რომ ეს იყო სამისიონერო საქმიანობა და გაგუშვა მე უკვე დანიელთან. ნუ მე უკვე დანიელმა აღიარა რომ კი ეს მოეწონა ეს ყველაფერი ეს სამისიონერო საქმიანობა, უკვე ქუთაისში გადაგვა მისამართი ადგილზე რადგან იქ არის ეს შექმნილი ეს ორგანიზაცია, მაგრამ ჩვენ ადგილზე ვერავით არათუ დახმარებას ხელი შეშლის მეტი არაფერი არ შეხვედე, ასე რომ ეს პრაქტიკულად ვერ მოქმედებთ, ვერ საქმიანობთ. მაგრამ ეხლა მე ისე თქვა მინდა რომ აი საზოგადოება ხიდზე როცა ვლაპარაკობდით, ანუ როცა მე ეკლესიის წევრიცა ვარ და ქვეყნის მოქალაქეცა ვარ, მე როცა ვაცნობიერებ რა უფრო უპირატესია, რა უფრო ამაღლებულია, რა უფრო მარადიული ფასეულობა არის და ეს ვიცი რომ ეკლესიაში არის, მე ამ კანონების წინააღმდეგ უნდა გამოვიდე თუ კი სახელმწიფო მიიღო ისეთი რამ, რაც არ გვაქვს და მორწმუნის სინდისზე ძალადობს, ასე ვთქვათ, ხო? სულ არ ჭირდება მე პარტია და სახელმწიფოში მოსვლა, ვისაც უნდა ისინი მოვიდნენ, მაგრამ კეთილი ინებონ და ამ მართლმადიდებელი მრევლის აზრით გაითვალისწინონ და ისეთი კანონები მიიღონ, ისეთი დებულები, ისე წარმორთონ ქვეყანა, რომ ჩვენ არ შეგვექმნას, ეხლა ჩვენ რომ გაძლიერებული იყოთ წმენაში ქართველიერი, მაშინ ნიშნულობა არ ეხნებოდა. იქ ეხლა ვინ მოვა მთავრობაში, როგორი მთავრობაც არ უნდა იყოს, ეკლესია ყოველთვის ეკლესია არის და არაფერი მას არ მოუვა, მაგრამ მოუვა წევრებს. როცა წევრები ვერავარ, ჩვენ ძლიერები, ამიტომ გვინდა ჩვენ ისეთი მთავრობა იყოს, რომელიც დაგვეხმარება ჯერ ჩვენს მოვძლიერდეთ და ჩვენი მომავალ თაობებიც მოძლიერდეს. ჩვენ იმხელა მუხტი ქონდა ძველ ჩვენი წინაპრებისგან შემორჩენილი რომ 70 წლიანმა აი ბაბილონურმა ტყვეობამ ასე ვთქვათ ვერ იმოქმედა იმდენად რომ ჩვენ აი როდესაც გაიხსნა ეს გზები ასე ვთქვათ და გამოვედით ამ ტყვეობიდან შევძელით იმხელა ისეთი ნიადაგი იყო ჩვენს წინაპრებში და ყველა ქართულ გენში ასე ვთქვათ ადვილად მივიღეთ ეს ქრისტიანობა მაგრამ ჩვენ შეიძლება იგივე ვერ გავაკეთოთ ჩვენი მომავალი თაობებისთვის თუ ამაზე თავიდანვე არ ვიზრუნეთ ჩვენს ბავშვებზე არ ვიზრუნეთ ბატონ ვლადიმერ დიახ თქვენ ახსენეთ რამოდენიმეჯერ ეს დღევანდელი მდგომარეობა ხელისუფლება ეკლესია საზოგადოება და არჩენ უბრალოდ მინდა კითხოთ ესეთი რამ რომ დღეს პარლამენტში გაისმა ესეთი თქვათ ესეთი აზრი გამოითქვა რომ ზოგიერთი საგანი ისწავლებოდეს თუ არა საჭიროა ამასთან და როგორ ისწავლებოდეს სკოლებში თუ სადაც საჭიროა ამასთან დაკავშირებით კონსულტაცია საპატრიარქოსთან. ანუ საპატრიარქოსთან შეთანხმებით, უფრო ზუსტად რო ვთქვა, საპატრიარქოსთან შეთანხმებით, რომ ისწავლებოდეს ესა თუ ის საგანი, ამისთვის საჭირო ურთიერთთანამშრომლობა და ეს როგორ გენიშნებათ თქვენ, როგორც ამ სფეროში გაწუცნობიერებულ ადამიანს. ესეთი მოწოდებები, აი მაღალი ტრიბუნებიდან ყოფილა, მაგრამ ჩვენ პრაქტიკაში ჯერ უნდა გავცენ პასუხი, რატომ ის არ სრულდება, რაც არის და რაზეც უკვე პატრიარქმა თუნდაც რამდენი რაღაც კანონებზე ხო ყოფილა პატრიარქსაც უთქვია და მოუწოდებია და ეს არ შესრულებულა. ეს შეთანხმება აგერ ცხრწინ გვიდევს, პირდაპირ ხარების დღესასწაული ამოიღეს თასვენების დღიდან. სასკოლო ნებაყოფლობით უნდა იყოს სწავლა და ამაზე არაფერი არ კეთდება და ეხლა რაღაც მოწოდებები მე მგონი მაინც ეკეთება მიდის რაღაც პოპულარიზაციისათვის ერთმანეთში აი ვინმე ხმას მოიპოვებს ვის უფრო დაუჯერებსა და მიამიტობაზე არის ეს ყველაფერი გათვლილი ჩემი აზრით რომ ღმერთმა ინებოს და მართლაც ახსულდეს და საპატრიარქოს შეთანხმებასთან მის უწმინდესობა და უნეტარესობასთან შეუთანხმებლად რაიმე არ მოიმოქმედონ სკოლასთან მიმართებით მაგრამ აი იცვლებიან ხო ხედავთ რა განათლების მინისტრიც შეიცვალა იქ რა ვიცი მთავრობაც პარლამენტის თავმჯდომარეც მაგრამ ძირეული ცვლილებები აი რაც ჭირდება მართლა იმისათვის რომ ამ ქვეყანამ ეს დრო გამოიყენოს სასიკეთოდ არ დავკარგოთ შეიქმნას ეს სკოლები გამოიცეს წიგნები ბიბლიას ეძებდნენ სანთლი და ვერ პოულობდნენ ათეიზმის პერიოდში ეხლა ისეთი პერიოდია დაბეჭდე წიგნები გაამრავლე ეხლა კი იტყვიან ეხლა პურის ფული არ აქვს ადამიანს გეტყვის ეხლა მგდელი ან ვიღაცა და წიგნი როგორ უნდა იყიდოს მაგრამ არის ხო დებულები 95 წელს მიღებული დებულები ჩვენ სხვათა შორის ამაზე
წამოვეკეთ, ასე ვთქვათ, კარგი გაგებით როგორ 2010 წელი აქვს 15 წელი იყო გასული უკვე რაც ეს დებულება მიღებულია, რომ ყველა სამრევლოში წინამძღვარი უნდა იზრუნოს ბიბლიოთეკების შექმნაზე. ჩვენ წიგნებს გამოვცემდით, ქონდა ურთიერთობა სხვა გამომცემლებთან და ისეთ წიგნებს ვეძებდით გამოსაცემად, რომელიც სტუდენტებს წაადგებოდათ და მრევლისთვისაც ეს საგანმანათლებლო კუთხით და გადავწყვიტეთ, რომ ალბათ ბიბლიოთეკა უჭირთ ალბათ ბიბლიოთეკების შექმნა და მოუწოდებდით აი даже ესეც ყოფილა მივსულვართ აი პოლიტიკურ ძალასთან რომ მოდი აი ხო გინდათ მოსვლა და ფულიც გაგვდა ყველაფერი არ მალავთ ამაზე მოდი ეს ბიბლიოთეკები დაგვეხმარეთ გვეკონა რომ მართლაც ესე იგი ეს შეუძლებელი იყო და ჩვენ გვინდოდა ჩვენი გამოცემული წიგნებით წიგნი გამოვეცეთ აი ბასილი დედის არის ესეთი წიგნი მართლა ქრისტიანულის ნეობის შესახებ რომელიც აი მამა იოაკიმე არის რომ ნახე ეს წიგნის სამაგიდო წიგნი უნდა იყოს წიგნს შემდეგ გამოცემაზე დავაწერეთ უკვე რომ ბიბლიოთეკებისათვის იქნება უფასოდ შემოგვეხმიანეთ ორმა ადამიანმა სამებიდან დაგვერეკეს და ხაშური და მეც არავის ეს ბიბლიოთეკისაც არ უნდა და უფრო მეცად გეტყვით აი წიგნი ეხლა არ მინდა დავაცხო საჭირო იქნება კი დავასახელებთ მაგრამ ეხლა ბიბლიოთეკა აქვს სამრევლოსთან მიდივარ და წიგნებს გავჩექებთ მეთქი ვეუბნები მქონდა ესეთი რაოდენობა რომ შემეძლო ახლა ეს თავისთავად რო აკეთებ გინდა გაავრცელო და ღვთის წინაშე და შენი სიდის წინაშე და გულიც გთხოვს ამათ უარი გითხრა და რამის არც უკითხე რა წიგნი იყო იქ ღრმად არ ჩაღვარ ნებისმიერ წიგნს როცა გამოვცემთ გრიფი ახლავს და რეცენზიას არის გადის და ასე შემდეგ ადგილი არ მაქვს ბიბლიოთეკაში და სხვა იმეებში ბიბლიოთეკაც არ აქვს ბევრ ტაძარში რო იკითხები რატო ნუ არ აქვს ადგილი ეხლა ასეთი კითხვაც ისმის საპატრიარქოს ძეგლთა დაცვისა და აი არქიტექტურის სამსახურის გარეშე ტაძარს ვერავინ ვერ ააშენებს, მათი პროექტით უნდა ააშენდეს. პროექტს როცა აძლევდა აშენება ტაძარს და მარტო იქ არაფერი არ არის გათვალისწინებული, არც სამრევლო, არც ბიბლიოთეკა, არც სატრაპეზო, ადამიანების შეკრების ადგილი. ასეთი პროექტი როგორ უნდა მისცე დასამტკიცებლად, რომ აი შუამინდორში ააშენო, ეს ხო ისეთი დრო არ არის, წერაკითხვა არ იწოდა ხალხმა და რაღაც საკმარისი იქნებოდა, ან და ბევრი ტაძარი იყო. ეხლა ისეთი დროა შენდება უბნებში უმთავრესად ახალი ტაძრები. ეს უბნის მაცხოვრებლების ხელმოწერებით გროვდება. ყველას უნდა ეს რაღაცა განათლება მას თუ არ შეუძლია შვილი ამ დროს როგორ არ უნდა არსებობდეს ბიბლიოთეკა და თუ არ უნდა არსებობდეს მაშინ დებულებაში რატოა შეტანილი 1995 წლის დებულებაში არის შეტანილი ბიბლიოთეკებზე სამრევლო საბჭოების გახსნაზე სამრევლო ცხოვრებაზე ეს ყველაფერი არის მაგრამ აგერ უკვე 22 წელი გავიდა მას შემდეგ და პრაქტიკულად არაფერი არ კეთდება და წიგნების გამოცემაც უკვე აღარ უნდა არავის, იმიტომ რომ მაღაზიაში არ იყიდება, ბიბლიოთეკებში არავინ არ იღებს, ბიბლიოთეკები არ არსებობს და აი ეს პერიოდი ჩვენ რომელიც აი ღვთის შეწევნით და ღვთის მადლით მოგოცა ათეიზმის შემდეგ და გვაქვს იმის საშუალება რომ ეს ქრისტიანობა გავრცელდეს, ბავშვების წვენაში მოვიყვანოთ, წიგნებიც შეიქმნას, რაღაც ჯგუფები ეს დაფინანსდეს ეს საქმიანობა, ეს ყველაფერი ამას ჩვენ კარგავთ ასე ვთქვათ წყალში ვყრით ამ დროს და არ ვიცით ხვალდასე რა მოგველის და რამდენად ადვილად შესაძლებელი იქნება ეს ყველაფერი მე მინდა ეს პრობლემა ეხლა მე იმიტომ ხედავ კიდე რა წიგნებთან მაქვს შეხება ბავშვები მყავს ზოგ შეიძლება მომავალი მშობლები იყვნენ და დღეს ვერ ხედავდნენ ამ პრობლემას კიდევ ერთი ძალიან დიდი პრობლემა რომ არ თქვა არ შეიძლება ეს არის აი მოხუცებულების თემა ეხლა დღევანდელი დღეს ვინც არის 70 და 80 წლის და ინვალიდი არის ზოგი თავშესაფარში ზოგი სახლში ავათარი მათ ყველამ ისე გაიარა ცხოვრება ნუ ცოდვები და ათეიზმის და უღმერთო ხანაში ხო ეხლა იმის ნაცვლად რომ შენ ეს ადამიანი დაუჯდე აუხსნა რა ელოდება 2-3 დღის შემდეგ უკვე მარადისობაში უნდა წავიდეს იმას ზიარება ჭირდება აღსარება ჭირდება აი რაღაც ორგანიზაციები შეიკრიბებიან რაღაცა კი ისიც კარგია დღე ტყილეულს მიუტანენ თუ რაღაცა საარსებო მინიმუმით პენსიის გაზრდაც იქ 20 ლარია თუ 30 ლარი მაგრამ უმთავრესად რაც ჭირდება სულს რაც ჭირდება ამაზე მზრუნველობას მე ნაკლებად ვხედავ ეს ვერც ჩემს სამეზობლოში დავინახე ვერც საერთოდ არ დგას რატომღაც ეს საკითხი ამო ახლა ყველაფერს ერთი და ორი კაც ხო ვერ გაეს ადგილობრივი იმიტომ არსებობს ეს ეპარქიები იმიტომ არსებობს ეს სამრევლოები ეს სამღვდელოები რომ აი ესეთი ძირითადი საკითხები ანუ ჩვენ რა გვაქვს ახლა ბავშვების პრობლემა და მოხუცებულების პრობლემა და არა პენსიაზე ეგ ლაპარაკი შეიძლება იმას არ საინტერესებს ის სასულიერო წიგნი და განათლება და ზიარება რატო იმიტომ რომ არ იცის მაგრამ შენ როცა იცი შენ ხომ უნდა აუხსნა
როცა მისი შვილიშვილი დადის სამრევლოში, დადის ეკლესიაში და ბებია, ბაბუ ასეთ მდგომარეობაში ყავს. კი, შეძლებს დაგვარად რაღაც, მაგრამ საერთოდ აი პროგრამა არ არსებობს. მე რას ვიტყოდი, თუ კი არსებობს და თუ კი თვლით რომ საჭირო არის საერო განათლების პროგრამა არსებობდეს, მით უმეტეს 100-ჯერ უფრო და 1000-ჯერ უფრო მნიშვნელოვანი არსებობდეს საეკლესიო განათლების პროგრამა. არ შეიძლება ადამიანი მოვიდეს ეკლესიაში, მან არ იცოდეს რის მერე რა უნდა ისწავლოს. არ შეიძლება კატეხიზაციის გავლის გარეშე ადამიანი მოინათლოს, ჯვრისწერა შედგეს და იმან საერთოდ არ იცოდეს, საერთოდ რა არის ცხოვრების მერე, საერთოდ რა არის ქრისტიანობა, ცხონება, რა ის ცხონება რა არის, განკვთობა, რატომ ეწამა ქრისტე ბოლო-ბოლო ჩვენთვის. ბევრი მათგანი, ვინც აი როცა ეს არ იცის, ამიტომ აიგივებს და ერთ სიფრთხეზე აყენებს სხვადასხვა რელიგიას. რომელ რელიგიაში ეწამა, რომელი ქრისტესავით და თქვა ერთი ესე იგი თუ სხვა ყველა რელიგია ერთნაირი ყოფილა და პატივი უნდა ასეთო, პატივი სცემა ახლა ერთია, მაგრამ ადამიანი წარსაცმელი თუ მიდის სხვა არა და მაშინ ქრისტე ამაოდ წამებულა და ამაოდ ჯვარზეცმულა თუ ჩვენ ყველა რელიგია ერთ დონეზე დავაყენეთ. და როცა ადამიანი იცი რომ იღუპება და იმაშენ არ უქადაგო და რაღაცა იმის გამო რომ პატივის ეს კი არ ვიცი ახლა შეიძლება ყველა სიპირადი საქმეა რა ვინც სიღრმისეულად აცნობიერებს ამის შედეგებს იმას უკვე სხვანაირი მსჯელობა ექნება ამის შესახებ. ასე გებია. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის და თქვენ ცოტა ხნის წინ ახსენეთ რომ საზოგადოება არის ხიდი ეკლესიასა და სახელმწიფოს შორის. და უკვე დასასრულისკენ მივდივართ ჩვენ და უკვე წავიდეთ ცოტა საზოგადოების როლი რა უნდა ქნას საზოგადოება როგორც ხიდმა როგორც ერთ-ერთმა არსებულმა მამოძრავებელმა ძალამ რომ მოგვარდეს ეს პრობლემა რასაც ჩვენ დღევანდელი გადაცემა მივუძღვენით. ყველა პრობლემა თავი და თავი არის სულიერების უკმარისობა, ანუ სულიერი გაუნათლებლობა, სულიერ ზნეობრივი აღზრდელობითი ფუნქციების დაკარგვა, ასე ვთქვათ, როგორც სახელმწიფოს მხრიდან, ისე ეკლესიის მხრიდან, ისე ოჯახის მხრიდან. როცა აი ამაზე არ არის აქცენტი გაკეთებული, ადამიანი ვერ ხდება, საზოგადოებას ვერ ხდება განსულიერებული. ყველაზე ეს ზედაპირზე დებს. ის რაც არის დებულებაში ჩადებული, ის რაც არის სინოდის განჩენებებში, პატრიარქის ქადაგებებში, კონკორდატში, კონსტიტუციაში ამის შესრულება საკმარისია, იმის საკმარისზე მეტია იმისათვის, რომ ქვეყანა ამოვიდეს ამ ჭაობიდან, სიდუხჭირიდან ამოვიდეს, კეთილდღეობაც იყოს ამ ქვეყნიური და როგორც პატრიარქებთან გახარებული იყოს ორსავ სოფელსა შინა, აქაც და იქაც. ეს ყველაფერი, რო ჩახედო, ყველაფერი კარგად არის, მაგრამ აი შეუსრულებლობა, ანუ კეთილინება, სადღაც ვიღაცას არ უნდა, რაღაცას აი მუხრუჭებს აქვს ადგილი და ამას რა ვიცი, ამას ვინც ხედავს და ამის წინააღმდეგ გარიბზვის და ამის გამოსწორებისკენ, ეხლა პირდაპირ წერი აი სამრევლოები უნდა იყოს, ხო? დაიწყოს თუ კი სამრევლოები იქნება ყველა ეკლესიასთან, ესენი ხო გაიფანტებენ, ესენი ხო მთელი საზოგადოების ნაწილი არიან. წარმოიდგინეთ, აი რა მუხტს შეიტანენ თუ კი სწორი განათლება იქნება და სწორი მიდგომა, სწორი გაცნობიერება, რა არის სახელმწიფო, რა არის ქვეყანა, ეკლესია, ოჯახი, რამხელა მუხტი შევა უკვე მთელ საზოგადოებაში. უნდა აუცილებლად ახლა სხვა ქვეყნების როცა ვაკვირდებით აი სხვა მართლმადიდებლური ქვეყნების ცხოვრებასაც ყველგან იჩინა თავი იმან რომ ესე იგი მარტო ეკლესია ადრე კი ლაპარაკობდნენ რომ რასაჭიროებს ორგანიზაციები ეკლესია ორგანიზაცია და ამით გათავდა მაგრამ ეკლესია თვითონ საზოგადოებაში ვერ გამოდის აი ესე დარაზმულად ასე ვთქვათ როგორც გამოდიან ეს არასამთავრობო ორგანიზაციები და რომლებიც მოქმედებენ სახელმწიფოზე ამიტომ ქრისტიანული ორგანიზაციები, მართლმადიდებლური ორგანიზაციები უნდა არსებობდნენ, უნდა იყოს საგანმანათლებლო ცენტრები უნდა გაიხსნას. ახალგაზრდული ცენტრები, სკოლები და ეს საზოგადოებრივი ორგანიზაციები რისთვის არის საჭირო. ეხლა არის მაგალითად ადრე იყო პროფესიული კავშირები, ხო? ეხლა იმაზე დიდი ინტერესი, რა უნდა გაერთიანოს ადამიანები, რაც არის სამარადისო ცხოვრება. ანუ თუ ამის ირგული ამაზე მეტი ინტერესი, ეხლა რაღაც აი მაგალითად ზღოლები ერთიანდებოდნენ, თავიანთი ინტერესი ჰქონდათ, იქ რაღაც ინჟინრები, პედაგოგები, ექიმები და აქ უკვე სიკვდილის სიცოცხლეს ეხება, ხო? ამის ირგვლივ რო გაერთიანდნენ, თუნდაც იმ თავიანთ სასწავლებლებში თავიანთი ექიმები იქნება, თუ რა ვიცი, სხვა გაერთიანება, მაგრამ აი ცენტრი და ცენტრი იყოს ის, რომ აი ქრისტიანული სოფხედველობა ჩამოყალიბდეს ადამიანმა თუ არ იაზროვნა
სახარებისეულად ნებისმიერი მოვლენა ჩვენ უნდა აღვიქვათ სახარებისეულად. მაშინ იქნება უკვე პასუხი გაცემული, ომი მოხდა, თუ რაღაც მიწისძვრა მოხდა. ეხლა პირდაპირ წერია ხო სახარებაში მოწაფეებს აუგზავნებო ფარისევლები ეუბნებიან, ნუ ლაპარაკობენო, ჭეშმარიტ სიტყვას მუხადაგებენო და უფალმა უთხრა, ამათ რო აუგზავნო, ამათ რო არ ილაპარაკონო, ქვები დაიწყებენ ღაღაცო. და ქვები როგორ დაიწყებენ ღაღა ჩვენ ეს ვნახეთ მისი ჯვარცმის როდესაც მიწა იძრა და კლდები განიპო და ქვები ჩამოწვიდა. აი აქამდე უნდა მივიდეთ მან და მეც რომ დავინახოთ აი ღვთის ძალა და ღვთის ნება და ან იმდენად უნდა განვარისხოთ ღმერთი ეს პირდაპირ რამდენიმე მაგალითია სულ უფალი რომ განეცხადა რითაც დავიწყე უფლის რისხვას მოვიწევ ჩვენ თუ ბავშვები არ მივიყვანეთ ეკლესიაში არ მივიყვანეთ ქრისტესთან არ მივეცეთ მათ მართლმადიდებლური განათლება ამით მთელი ქვეყანა მოიცევს დიდ რისხვას და ამის პოტენციალი ჩვენთან არსებობს ამის კანონები ჩვენთან არსებობს ნებაც არსებობს მშობლების და ეს ერთობლივად უნდა გავაკეთოთ და დროზე შევუდგეთ ჩვენ ამ საქმეს და არ უნდა იყოს ეს რომ მე თუ ფული არ მაქვს ჩემ ბავშვს ვერ ვასწავლო რაღაცა ქრისტიანული საფუძვლები და დიდრების და ელიტარული ოჯახის შვილებისთვის არ უნდა იყოს მხოლოდ ეს მართლმადიდებლობა თორემ მაკეთკენ მივდივართ ესე იგი უფრო ალბათ ძვირია უკვე მართლმადიდებლურ სკოლებში სწავლა ვიდრე რაღაც აი გერმანული თუ ამერიკული თუ სხვა რაღაც სკოლები და აი ეს ნიშნები ასე ვთქვათ უკვე გამოიკვეთა უკვე დიდი დრო გავიდა 25 წელი საკმარია იმისათვის რომ აი თუნდაც გაერთიანებული კრება ჩატარდეს და აი რაღაცა შედეგებზე ვიმსჯელოთ აი რა მოუტანა ქვეყანას ამ 25 წელმა ეკლესიურმა ცხოვრებამ რას ხედავს ახლა ზოგი რამ შეიძლება გარედან უფრო ჩანდეს ვიდრე თვითონ სინოდის შეგნიდან ასე ვთქვათ და უნდა მოხდეს ეს მშობლების აზრების გაზიარებას, მღვდლების აზრების გაზიარებას, მღვდელს არ უნდა ეშინოდეს, გამომუდეს და მართალი სიტყვა თქვა, სულ რაღაცა თავის ეპარქიაში ვინმე პასუხი მოეთხოვება ამის გამო. გასაგებია. ბატონ ვლადიმერ, მაშინ კიდევ ერთ გავისვათ კითხოს, რადგან ჩვენი გადაცემა უკვე წურება. უბრალოდ დასკვნის სახით, ხო არ აჯობებდა ესეთი რამე, რომ ყველა საზოგადოებრივი ორგანიზაცია მართლმადიდებლური წამსის მიმდევარი გაერთიანდეს და ერთობლივად შეიმუშაოთ რაღაც გარკვეული კონკრეტული მოქმედების გეგმა, რომელშიც ასევე პოპულარული გახდება საზოგადოებაში და ამ გეგმის მიხედვით ითამაშოთ უკვე ჭეშმარიტად ხიდის როლი ეკლესიასა და სახელმწიფოს შორის. ეს მაინც უნდა მოხდეს ტაძრების ბაზაზე, სასამრევლოს ბაზაზე. ეხლა ვიცი რამდენიმე სამრევლო არის, მაგრამ ნუ რატომ ვერ ხერხდება ეს მაინც როგორ გითხრათ, თვითონ მოძღვარზეც ბევრი რამ არის დამოკიდებული. მოძღვარი, როდესაც მარტო ანუ როგორ გითხრათ, ცხოვრებას, როდესაც ასწავლებს არის ასეთი მოძღვრები, ხო ის სახელმწიფო აზროვნებასაც ასწავლებს. თუ კი მრევლი გამოიზარდა, როცა ეხლა 15-20 წელია შენ მრევლი ყავს, ქადაგე მღვდელი ხარ და მე მეუბნები რომ წიგნის საკითხო არ უნდა ამ მრევლს, ეს საქმე არ უნდა, ეს არ უნდა, ესე გამოდის 20 წელი შენ ტყუილად ქადაგებ. ეხლა მამამ რო თქოს რომ 20 წელი კი იზრდება ჩემთან, მაგრამ ნუ ეს ვერ გავაგებინე რაღაცა ელემენტარული, ხო? ესე რაღაცა პრობლემაშია თვითონ ამ აღზრდის საკითხებშია რაღაც პრობლემა. თუ კი მაგალითად 25 წელი მრევლი ადამიანები ეკლესიაში დადიან და იმათგან ვერ ჩამოყალიბდა ქრისტიანულად მოაზროვნეს ქვეყნის მოსიყვარულე ადამიანების მოსიყვარულე სამრევლო ასე ვთქვათ და რომელიც ქვეყანაზე ზრუნავს და სახელმწიფოებრივად აზროვნებს ესე იგი თავისთავად ჩნდება კითხვა რომ რაღაცა სწორი მიმართულებით არ მიდის ეს და ეს ჩვენ როცა ვლაპარაკობთ საეკლესიო განათლების სისტემაზე ესე იგი ეს საეკლესიო განათლების სისტემაც რაღაც მისახედია და რაღაც პროგრამებია არ ვიცი დაგეგმარება არის ალბათ ისე საჭირო რა თქმა უნდა საზოგადოებაში ჩვენ რო დავიწყოთ აი მაგალითად გარეთ ეკლესიის გარეთ ჩვენ მაინც მივალთ რაღაცა პარტიულ ფუნქციონირებამდე ეს საზოგადოება რაც ჩვენ შევქმნით ეს არის ერთმანეთის დახმარება ქრისტიანულ ცხოვრებაში ნებისმიერი პარტიული თუ რაღაც ორგანიზაცია რო იქნება ის სხვა სასწავლი ჭკუას მე დამიჯერე მე მოვალ უკეთესი იქნება ამ თავრობას შეიძლება ბევრი არაფერი იმას ურჩევნია ეს თავრობი ცუდი იყოს და შეეძლოს მეტი კრიტიკა
რომ მას კონდეს მეტი მოტივი იმისათვის, რომ ის მოვიდეს მთავრობაში. ჩვენი საზოგადოება რაც ჩვენ შექმნა ეს პირიქით არის, ჩვენ უძლურებისგან არის შექმნილი. ჩვენ უნდა ვაცნობიერდეთ, ჩვენ უძლური ვართ, ვიცხოვროთ ქრისტიანულად, ბავშვები გავზარდოთ ქრისტიანულად, მოყვას გვიყვარდეს, გვაკლია სწავლა განათლება, არა გვაქვს ის საფუძვლები ჩვენში არ არის. ჩვენ როცა სათნოებების მოპოვებაზე ვლაპარაკობ, სათნოებები კი არ უნდა მოიხოჭოთ. ჩვენ უნდა გავწმენდოთ ჩვენი გული ადამიანში და ევაში ყველაფერი idო და მერე შემოვიდა, ანუ ჩვენ ჟანგისგან უნდა გავწმენდოთ, კინა, ჩვენი გზნობები უნდა გავწმენდოთ და სათნოებები დარჩება, რომელიც გაიწყინებს. აი ესა გვაქვს სასწავლი, ეს როგორ უნდა მოხდეს. როცა შენ ადამიანს არ უხსნი მოვიდა ეკლესიაში და ამ რიტუალურ წესჩვეულებებს უხსნი, მაგრამ ის რომ თავარი ბრძოლა წინელოდება, რომ ეხლა იწყება მისი გულის გაწმენდაზე ფიქრი, მცნებების შესრულება, რომ ამაზე მოუწევს შემოტევები და ერთმანეთის დახმარება არის საჭირო. აი ეს როცა მრევლში მოხდება და ამის ირგვლივ ხალხი გაერთიანდება, მე ეს მრევლი თავისთავად უკვე გამოვა და აი საფუარივით იქნება მთელი არა ეკლესიური ასე ვთქვათ საზოგადოებაზე. კიდევ ერთი მომენტს მინდა ხაზი გაუსვა და ეს აუცილებელია. ხშირად ამბობ, აი რაღაც თემები მიდის ხო საეკლესიო, აი შენ გარეთ გამოგაქვს ეს თემა, იქ სახლში ილაპარაკე, ოჯახის საქმე გარეთ არა გაქვს. არა, მეგობრებო, ეს არის ნამდვილად ოჯახის საქმე. 80% ადამიანი საქართველოს თავს აღიარებს ქრისტიანად მართლმადიდებლად და 80 თუ მეტი კიდე პროცენტი არის მონათლული. ყველა ისინი ეკლესიის შვილები არიან. უძღვების შვილის იგავი გავიხსენოთ, რომლის შესახებაც იოანე ოქროპირი და წმინდანები ამბობენ, რომ ყველა წმინდა წერილი რომ დაიცვას და მარტო ერთი იგავის დარჩეს უძღვების შვილის შესახებ, ისიც გადაარჩენს ადამიანს და მიიყვანს უფალთან. იქ რავს ხედავთ ჩვენ? კი, მოინათლა ადამიანი, მაგრამ აი უძღვების შვილები წავიდა სახლიდან დახეტიალობს რაღაცა დადის ეკლესიის გარეთ არის, ჩვენ არ უნდა მოვია ის ოჯახის შვილია და როცა უკან დაბრუნდება, შეიძლება იმაზე მეტი პატივით მიიღოს ეს უფალმა და ეკლესიამ, ვიდრე ჩვენ გონია, რომ ჩვენ პატივის ღირსი ვართ, რაღაც ეკლესიაში დავდივარ და ის კიდე ეკლესიის გარეთ ვარ, თუმცა ეს საკითხები არ ეხება. არა, თუ ის მონათლული ის ქრისტესია და როგორც ადამიანი თავისას რაღაცას არ დათმობს უბრძოლველად და უსამართლოდ, ისე არ დათმობს ქრისტე თავისას უბრძოლველად და სხვას არ ჩაუგდებს ხელში და ყველანაირად შეეცდება, თუ კი ადამიანს სურვილი აქვს ის თავისთან მიიყვანოს, საცხოვრებელ გზაზე გაიყვანოს და უფრო მეტი სიყვარულით ჩაიხვიდეს კიდე გულში და ისიც უნდა გვახსოვდეს, ვისაც მეტი ცოდვა მიეტევება, მას უფრო მეტი სიყვარული შეუძლია. და თუ ვინმე სხვა ცოდვილად მიაჩნია და ამის გამო არ არის საჭირო რომ იმან რაღაც ასეთი საქმეებზე იმიჟელოს და ეს იცოდეს, უნდა ვიცოდეთ რომ პოტენციალურად სადაც მეტი ცოდვა იქ მეტი მადლი ამოქმედდება და ჩვენ ქრისტეს უნდა ვასწრებთ კიდე მის მაგივრად რაღაცა გადაწყვეტილებების მიღებას და იმის გამო რომ საკითხის განხილვა არ გვინდა, ნუ დავაბრალებთ თითქოს ეს სხვისი საქმე არ იყოს. ამიტომ მოსარიდებელი არაფერია, ჩვენ ჩვენს ქვეყანაში ვლაპარაკობთ, ჩვენი ეკლესიის გულისტკივით ვლაპარაკობთ, ამიტომ ეს იქ არ შეიძლება ლაპარაკი, აქ არ შეიძლება, თუ არ შეიძლება მართლა აი როგორც ვახსენეთ, ქვები აღაღადდებიან მე და მე ისე აღაღადდებიან, რომ მართლა სანატრელი გაგვიხდება ეს წლები და ეს დრო და ეს ჟამი. დიდი მადლობა ბატონ ვლადიმერ საინტერესო საუბრისათვის. ძვირფასო მეგობრებო, ჩვენი გადაცემის დრო სამწუხაროდ ამოიწურა და შეგახსენებთ უბრალოდ ეთერში იყო ტელეკომპანია PKTV გადაცემით ეკლესია სახელმწიფო საზოგადოება. მე გახლავართ ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი ბიძინა მესხი, ჩვენი სტუმარი იყო ბატონი ვლადიმერ ჩხიკვაძე, მისთვის უჩვეულო ამპლუაში დღემდე და ჩვენი გადაცემის თემა იყო განათლება და საგანმანათლებლო საქმიანობა დღევანდელ საზოგადოებაში. ერთენა დადებას ვიტყვი დაგემშვიდობებით ძვირფასო მაყურებლებო და კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ ნუ განვარისხებთ უფალს მიუშვათ ბავშვები უფალთან. ულმესი მადლობა, როგორც ყოველთვის დაგემშვიდობებით ტელეკომპანია PKTV-ის ტრადიციული დევიზით, ჩვენ მოვდივართ, მომავალი ჩვენია.